ფრანგი მეთევზეები უკმაყოფილებას გამოთქვამენ თევზჭერის უფლებებთან დაკავშირებული გადაწყვეტილების მიღების გამო. ლონდონსა და პარიზში შორის გამართული ინტენსიური მოლაპარაკებების შედეგად ლონდონი დამატებით 83 ფრანგ მეთევზეს მისცემს ლიცენზიას, რომლად ბრიტანეთის ტერიტორიულ წყლებში კვლავ ჰქონდა თევზჭერის უფლება. თუმცა მეთევზეები აცხადებენ, რომ ეს ნაბიჯი არ არის საკმარისი და რომ 23 დეკემბერს ისინი მაინც განაგრძობენ კალეს ბლოკადას. სურს, რომ ჩვენი მეგობრები ჯერსიდან, გერნსიდან, ნორმანდიიდან და ფოლკლენდის კუნძულებიდან ჩვენ გვერდით დადგნენ. იმის ნაცვლად, რომ არ კვირენ, რომელი გემი თუ ნავია მწვანე სიაში, რომელი წითელში და რომელი ლურჯში. ეს არაფრის მომტანია. ჩვენ გვაქვს ლიცენზიების წინასწარ განსაზღვრული კვოტა, რომელიც აუცილებლად უნდა ავითვისოთ. ჩვენ არ გვინა ვინმე ამ პროცესების მიღმა დარჩეს, მხოლოდ იმის გამო, რომ წითელ სიაშია მოხვედრილი. უკმაყოფილო ვართ. ერთი წელი გადის მას შემდეგ, რაც დაგვპირდნენ, რომ გამოსავალი მოიძებნებოდა და პრობლემაც მოგვარდებოდა. თუმცა ვხედავთ, რომ არაფერი არ ხდება. საფრანგეთის მთავრობაში აცხადებენ, რომ ხელშეუწყობენ და დაეხმარებიან იმ მეთევზეებს, რომლებმაც ვერ მიიღეს შესაბამისი ლიცენზია.